Rakhia, Castreba, Castreba Agdzanulia. Castreba, Rogorcum, Subukhebis Castreba Agdzanuli, Ise, Satoirtoebis Castreba Agdzanuli. Es Nishani, Holod Erchem Trovashi Guadzelevs, Castrebis Uplebas, Rodesat Chuentin Midis, Oțlat Kilometre Dabari Sichkari, Transporti, Magalitat Uremi. Agața ცხენზე ამური ტაჩკა თუ მარხილი შეიძლება იყოს სოფლის სოფელში მომუშავე ტექნიკა ტრაქტორი და სხვა 30 კილომეტრზე დაბალი სიჩქარით ჩვენ ამ გასწრების აგრძალვის ნიშანზე შეგვიძლია გავუსროთ ამ დროს შეიძლება სადღაც რომელიღაც რაიონში გაგაჩეროს ვიღაცა ხალამპრემ გითხრას აი იქანა ჩამოკიდებულია თუ აგეთ მაგ ნიშანი რო კიდია რატო გამა ასწარი და რაღაცე ხო იციცია ხოლმე ეგრე ზოგიერთებმა შენ უნდა შეგეძლოს დამტკიცება იმისი რომ 30 კილომეტრზე დაბალი სიჩქარით მოძრავ ტრანსპორტს ეს ნიშანი არ ეხება და გასწრება არის დაშვებული გაიგე შორენა ოჯახი